ახალი დეტალები გენერალ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის საქმეზე დაკავებული და შემდგომ გათავისუფლებული გიორგი ჭანტურიას და პოლიციამ განყოფილებაში დაიბარა და რამდენიმე საათში გაათავისუფლა. მარიამ ჭანტურიას განცხადებით პოლიცია მის მანქანაში მოსასმენი აპარატურა დაამონტაჟა. მან ფაქტის შესახებ მაშინ შეიტყო, როდესაც სამართალ დამცველები ავტომობილიდან აპარატის ამოღებას ცდილობდნენ. ჭანტურიების ოჯახი აცხადებს, რომ მათ მიმართ ფარული მიყურადება მიმდინარეობდა. მარიამ ჭანტურიას განცხადებით პოლიციის განყოფილებაში სხვა საკითხთან დაკავშირებით დაიბარეს და ამ დროს ცდილობდნენ მანქანიდან აპარატურის ამოღებას. მისივე თქმით, მას ოთახიდან არუშებდა პოლიციის უფროსი გიორგი ფაილოძე. ინფორმაციის გავრცელების შემდეგ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა, რომ მოქალაქე მარიამ ჭანტურიას კუთვნილ ავტომობილში ფარულ ვიდეო აუდიო ჩაწერას ახორციელებდა. უწყების ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ფარული თვალთვალი სასამართლო განჩინებით გენერალ სამსონ ქუთათელაძის საქმის გამოძიების ფარგლებში ხდებოდა და 20 აპრილს სათვალთვალო აპარატურა მოიხსნა. ჭანტურიების ოჯახის ადვოკატის განცხადებით საგამოძიებო ქმედება უკანონოდ განხორციელდა და ოჯახი ფაქტს გასაჩივრებს. საგამოძიებო მოქმედება მიმდინარეობდა ბჭყალებში, საგამოძიებო მოქმედება, იმიტომ რომ ეს საგამოძიებო მოქმედება არ იყო, არ ვიცი რა იყო. დაახლოებით 10 წუთი გრძელდებოდა და ამოიღეს ვიდეო ჩამწერი. პირველი სირცხვილი ვერ გადაიტანა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, უნდოდა ეს საქმე დაეკავებინა ჩემი ძმა ამ საქმესთან დაკავშირებით და შესაბამისად ვარაუდოთ, რომ ეს იმ საქმეს უკავშირდება. გადაცდომა ძალიან დიდი იყო, როდესაც დავაპირე საგამოძიებო ოთახიდან გამოსვლა, პოლიციის უფროსმა გიორგი ფაილოძემ შემაჩერა, კარები გადამიკეტა და მითხრა, რომ გარეთ არ უნდა გამოსულიყავი და შესაბამისად რაღაც მომენტში მოვახერხე უცებ კარის გახსნა და გამოვედი. გადაცდომას რა თქმა უნდა ქონდა ორივე მანქანას მოპარეს უკანასკნელი ნიშნები, რის საფუძველზე მე პატრონმა ორივე მამა ჩემის მანქანას, ჩემი ძმის მანქანას გააჩერეს, გადაიყვანეს საჯარიმოზე და ისე მოხდა ამ მოსასმენის ჩამონტაჟება და იგივე მეთოდებით მოხდა ამოღება გატეხვით და დღეს საერთოდ მანქანა გაუტეხეს შემდეგ. მთელი რიგი უკანონობასთან გვაქვს ადგილი. პირველ რიგში რომ მარიან ჭანტურია ფაქტობრივად უკანონოდ იყო დაკავებული აი ამ მესამე განყოფილებაში, რუსთავის მესამე განყოფილებაში, მეორე რიგში მის მიმართ უკანონოდ ხორციელდებოდა აუდიო და ვიდეო თვალთვალი, ვინაიდან და რადგანაც სასამართლოს განჩინება არის 6 აპრილამდე, ამა წლის 6 აპრილამდე გაცემული. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას სამართლებრივ შეფასებას მივცემთ და აუცილებლად მოვახდენთ აღნიშნული აქტის გულისხმობს სასამართლოს განჩინების გასაჩივრებას და ამ ყოველივეზე რეაგირებას, ეს იქნება საჩივრის სახით თუ ეს იქნება რაიმე ღონისძიებით.